საქართველოს ბევრ ევროპულ დროშას შორის თავისი ადგილი ჯერ კიდევ არ აქვს, მაგრამ უნდა ჰქონდეს. ასე სწამთ ქვეყანაში, სადაც შეერთ იმისაც, რომ გზა მხოლოდ ისტორიული ოჯახისკენ მიდის. მხოლოდ ისტორიული სამართლიანობით, რომელიც ახლა ინახავს რუკაზე მცირე ქვეყნის დიდი ბრძოლების ამბავს. საუკუნეების განმავლობაში როგორი ღირსებით იცავდა ევროპის კარს და როგორი იმედით უყურებდა ისევ ევროპას საქართველო. მეფერილი ყოველთვის ისრაფოდა ჩვენი ქვეყნის ევროპასთან დაახლოებისკენ. მისი მთავარი მოტივაცია იყო ჩვენი ქვეყნის დაკავშირება ევროპასთან და დაახლოება ევროპასთან. სამწუხაროდ მაშინ ევროპელი მონარქების მხრიდან ნაკლები ყურადღება ექცეოდა საქართველოს და ფაქტიურად უყურადღებოდ იყო დარჩენილი საქართველო, მაგრამ დღეს ჩვენ ამაყად შეგვიძლია ვთქვათ, რომ გვაქვს ძლიერი მხარდაჭერა ნამდვილი ევროპელი ლიდერების. ეს მხარდაჭერა წლის ბოლოს ევროკავშირის 27 წევრი ქვეყნის 27 თანხმობად უნდა გაფორმდეს. საქართველოს იმედი აქვს, რომ დეკემბერში, როდესაც საბჭო პოლიტიკური გადაწყვეტილებისთვის შეიკრიბება, ერთი წლის წინანდელ სვლას აღარ გაიმეორებს და ამჯერად ქვეყანას კანდიდატის სტატუსზე თანხმობას ეტყვის. სტატუსი ამ შემთხვევაში კიდევ ერთ ნაბიჯს ნიშნავს წინ წევრობის გრძელ გზაზე ევროპულ ერთობაში, სადაც ახლა თავადაც ხვდებიან, რომ გაფართოების დროა და ამ გზაზე შემდგარ ქვეყნებს კარი უნდა გაუღონ, თუ ისევ ევროპელ ლიდერებს დაუჯერებთ დაყოვნების გარეშე. ჩვენ გვაქვს გაფართოების ხანგრძლივი ისტორია. გაფართოების გამოცდილება გვაჩვენებს, რომ ეს იყო უზარმაზარი ბენეფიტის მომტანი ქვეყნებისთვის და საზოგადოებისთვის. არამარტო სარგებელი მოქონდა გაწევრიანებას ახალი წევრებისთვის, სადაც ცხოვრების დონე ძალიან სწრაფად იზრდებოდა, არამედ უზარმაზარი სარგებელი მოქონდა მთლიანად ევროკავშირისთვის. ანუ სარგებელი უნდა იყოს ორმხრივი. სწორედ ამის დანახვა ითხოვს კოლეგებისგან ევროკავშირის წევრი უნგრეთის პრემიერ-მინისტრი, როდესაც საქმე საქართველოს ეხება. ვიქტორ ორბანმა, რომელმაც ბევრჯერ და ხმამაღლა თქვა, რომ ქვეყანას გასულ წელს უსამართლოდ მოექცნენ, ბოლოს საქართველოში ვიზიტისას გამოთქვა დაშვებული შეცდომის გამოსწორების იმედი და სადა კოლეგებისთვის განემარტა რეკომენდაციების შესრულების ხარისხთან ერთად კიდევ რატომ იმსახურებს საქართველოს საბოლოო წევრობას, დეკემბერში კი კანდიდატის სტატუსს. თუ ეს დამსახურებაზე დაფუძნებული პროცესია, რაც მოხდა, არის საკმაოდ უსამართლო თქვენს ქვეყანასთან დაკავშირებით. ეს უნდა გამოსწორდეს, რაც შეიძლება მალე. ევროკავშირმა უნდა გაიაზროს, რომ ჩვენ ვერ მოვახდენთ მოდერნიზებას ენერგოსისტემის, ეკონომიკის თქვენს ქვეყანასთან მჭიდრო თანამშრომლობის გარეშე. თუ უნგრეთის პრემიერ-მინისტრს დაუჯერებთ, მათ შორის ამის გამოც არ უნდა უთხრას ევროპამ უარი საქართველოს და მაშინ, როცა ორმხრივ სარგებელზეა საუბარი, ბევრი იტყვის, რომ საქართველოს ევროკავშირის სჭირდება. მაგრამ ვიდრე ვინმე სკეპტიკური ირონიით იკითხავს, ევროკავშირს რაღაში სჭირდება საქართველო, მანამდე თვალთახედვა უნდა გაფართოვდეს, მაგრამ ასე არა. უფრო აი ასე. მაინც რამ შეცვალა უცვლელი გეოგრაფიის მნიშვნელობა მაშინ, როცა ევროკავშირის საზღვრებიდან საქართველომდე მანძილი ჯერ კიდევ დიდია. 20 თვის წინ, როცა რუსეთმა ევროპული სიმშვიდე დაარღვია და უკრაინას თავს დაესხა, ყველაფერი შეიცვალა. უსაფრთხოების არქიტექტურაც და მშვიდობის ფასიც. ევროპა კი მიხვდა, რომ აგრესორზე დამოკიდებულებისგან უნდა გათავისუფლებულიყო და ახალი ენერგოგზები ეძებნა. ასე აიღეს კურსი ლიდერებმა ახალი ქვეყნებისკენ, ახალი ენერგო პარტნიორების ძიებაში. ყაზახეთი ევროკავშირის უმნიშვნელოვანესი პარტნიორია. ის მნიშვნელოვანი მოთამაშია საერთაშორისო არენაზე და რეგიონში. ახალი ენერგო პარტნიორების ძიებაში ძველი პოლიტიკური პარტნიორი საქართველო კანდიდატის სტატუსის გარეშე დარჩა. მაშინ ქვეყანაში ბევრს გაუჩნდა შეკითხვა, რატომ მოგზაურობდა სტატუს გარეშე დარჩენილი ქვეყნის ლიდერი აღმოსავლეთში, როდესაც ქვეყნის კურსის ბედი დასავლეთში უნდა გადაწყვეტილიყო. თუმცა მალე ყველაფერი მეტნაკლებად ნათელი გახდა, როდესაც ქვეყანაში მეზობელი აზერბაიჯანის პრეზიდენტი ჩამოვიდა. ასე იქცა საქართველო ყველაზე მნიშვნელოვან დერეფნად, რომელმაც ახლა აზიიდან ევროპისკენ და პირიქით უნდა გაატაროს ტვირთებიც, გაზიც და ნავთობიც. მაშინვე გაირკვა, რომ უკვე არსებული მილსადენების გარდა, რომლითაც აზიიდან ევროპისკენ რუსული ენერგიის შემცველების ალტერნატივად გაზრდილი ოდენობის გაზი და ნავთობი უნდა გაიგზავნოს, საქართველო ევროპისკენ ელექტროენერგიის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამტარი და ექსპორტიორიც უნდა გახდეს. შავი ზღვის კაბელით, რომელმაც აზერბაიჯანიდან და საქართველოდან ელექტროენერგია პირდაპირ ევროპაში, რუმინეთსა და უნგრეთში უნდა ჩაიტანოს, იქიდან კი ევროპის სხვა ქვეყნებში.
პროექტის მნიშვნელობას ევროპისთვის ხას ისიც უსვამს, რომ გასული წლის 17 დეკემბერს ოთხი ქვეყნის ლიდერმა ხელი შეთანხმებას სწორედ ევროკავშირის ჩართულობით მოაწერა და ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი დამფინანსებელიც ევროკავშირი უნდა იყოს. ასე გაიჭრა ამ დროისთვის ერთადერთი უსაფრთხო და ალტერნატიული ენერგო და სატრანსპორტო დერეფანი ქვეყანაზე, რომელიც ევროპასთან დაახლოების გზაზე კანდიდატის სტატუსს ელის. როგორ ემზადება საქართველო იმისთვის, რომ თავად კიდევ უფრო წელგამართული შეხვდეს ევროპულ გზაზე ერთი ნაბიჯით დაწინაურებას და დიდი ევროპული ოჯახისთვის სარგებელის მოტანა შეძლოს? მეგობარი და პარტნიორი აზერბაიჯანის პრეზიდენტის ბოლო ვიზიტიც მოწმობს. დაახლოებით 10 დღის წინ საქართველოსა და აზერბაიჯანის პირველმა პირებმა კიდევ ერთხელ დაადასტურეს, რამდენად სერიოზულია დამოკიდებულება იმ მასშტაბური ინიციატივებისადმი, რომლებიც ევროპის და აზიის დამაკავშირებელი შუა დერეფნის განვითარებას უკავშირდება. ჩვენ ფლობთ ყულების სპორტს შავი ზღვის სანაპიროზე საქართველოში. შეგვიძლია ეს სპორტიც გავაფართოვოთ. ეს გააძლიერებს და კიდევ უფრო განამტკიცებს ჩვენ თანამშრომლობას. ბაქო-თბილისის რკინიგზის მიმართულებით ჩვენ გავზრდით წარმადობას ხუთ მაგათ. ყველაფერს გავაკეთებთ ამისთვის. ეს იქნება უმსხვილესი კომპონენტი ჩვენი შუა დერეფნის განვითარების მიმართულებით. ასე ემზადება საქართველო კანდიდატის სტატუსისთვის, რომელსაც არც თავად ხვდება ხელცარიელი. ქვეყანა, რომლის ტერიტორიების 20%-ით ჯერ კიდევ ოკუპირებულია, გამოწვევებით სავსე რეგიონში ცხოვრობს. ომის ქარცეცხლში გახვეულ კონტინენტზე კვლავ მშვიდობის შენარჩუნებისთვის იბრძვის და ცდილობს არამხოლოდ რეკომენდაციები შეასრულოს, არამედ თავადაც სასარგებლო გახდეს, ეკონომიკურად განვითარდეს და წელგამართული მიუახლოვდეს ისტორიულ ოჯახში შესასვლელ კარს. ქართველებს ყველაზე მეტად არ გვიყვარს და ვერ ვეგუებთ უსამართლობას და ჩაგვრას, და მე კიდევ ერთხელ მინდა იმედი გამოთქვა, რომ ევროკავშირის წევრთა უმრავლესობა მიიღებს გადაწყვეტილებას და ჩვენი ქვეყანა მიიღებს კანდიდატის სტატუსს. ეს არის ჩვენი ხალხის და ჩვენი ქვეყნის არჩევანი. სამართლიანობაზე ქვეყნის პრემიერ-მინისტრი ბოლო დროს ხშირად საუბრობს და ამბობს, რომ ქვეყანა წლის ბოლოს ევროკავშირისგან მხოლოდ სამართლიან და დამსახურებაზე დაფუძნებულ გადაწყვეტილებას ელის, რითაც ასეთივე სიხშირით ქვეყნის შიგნით ოპონენტთა კრიტიკას და გულისწყრომას იმსახურებს. თუმცა ბოლო დროს საქართველოში პოლიტიკური პოლარიზაციის პირობებშიც კი ახერხებს დიდი ნაწილი იმაზე შეთანხმებას, რომ სტატუსი ქვეყანას ახლა ძალიან სჭირდება, თუნდაც ამ პოლარიზაციის დასაძლევად. უფრო მეტად კი იმისთვის, რომ გამოწვევებით სავსე რთულ გეოპოლიტიკურ სურათზე აგრესიულმა მეზობელმა დაინახოს მთავარი. მის საზღვართან არა მარტო დარჩენილი პატარა ქვეყანა, არამედ დიდი ევროპული ოჯახი. ის, რომ ოკუპანტი სახელმწიფოსთვის იქნება ახლა უარი ყველაზე სასურველი პასუხი, ფაქტია. კრემლი საქართველოს ევროპულ და ევროატლანტიკურ მისწრაფებას და ყოველ ნაბიჯს ამ გზაზე ყოველთვის საკუთარი მიზნების დემონსტრირებით პასუხობს. ასე იყო გასულ წლებშიც. მაგალითად, როცა საქართველოსთვის ხელმოსაწერად ასოცირების ხელშეკრულება მზადდებოდა, მოსკოვში სხვა ხელშეკრულებები იწერებოდა. თითქოს სტრატეგიული თანამშრომლობის შესახებ სინამდვილეში კი ოკუპირებული რეგიონების ფაქტობრივი ანექსიისთვის. ასეა ახლაც, როცა საქართველო ევროკავშირთან დაახლოების გზაზე კანდიდატის სტატუსს ელის, კრემლი ქვეყნის ოკუპირებულ ტერიტორიაზე ისედაც ძლავრი გავლენის გაზრდას ცდილობს და ოჩამჩირეში კიდევ ერთი სამხედრო, ამჯერად საზღვაო ბაზის მშენებლობას აანონსებს. ამიტომ შეკითხვაზე, ვინ მოიგებს თუ საქართველო სტატუსზე კიდევ ერთხელ მიიღებს უარს, პასუხი საკმაოდ ცხადად ჩანს. თუმცა კრემლმა ახლა წესით სულ სხვაგვარი პასუხი უნდა მიიღოს და დაინახოს, რომ საქართველო მარტო არ არის. ევროპის ხმა აუცილებლად უნდა გაიგონონ ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრებმა მოქალაქეებმაც, რათა უკეთ დაინახონ განსხვავება რუსული ჩექმის ქვეშ იზოლაციაში ცხოვრებასა და ერთიანი საქართველოს პირობებში ევროპულ მომავალს შორის, რომელიც თავად ქვეყანას სწორედ ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრებ თანამოწმეებთან ერთად ესახება. ყოველ შემთხვევაში ასე ჟღერდა ქვეყნის პირველი პირის სიტყვა გაეროს უმაღლესი ტრიბუნიდან, როდესაც ევროპულ მომავალზე ლაპარაკი ჯერ საკუთარ მოქალაქეებთან საუბრით დაიწყო. მივმართავ ჩვენს აფხაზ და ოსდებს და ძმებს. ჩვენი ერთიანობის წინააღმდეგ არის ჩვენი საერთო მტერი. ჩვენ ვართ გენიალური ხალხი, რომელსაც წარმოუდგენელი მიღწევები ძალუც, მაგრამ მხოლოდ ერთად შეგვიძლია უზრუნველყოთ ხანგრძლივი სტაბილურობა, დიდი ინვესტიციების მოზიდვა და სრული პოტენციალის გამოვლენა. როგორც გაერთიანებულ ერს, არ უნდა დაუშვათ, რომ მშვიდობიანი, სტაბილური და აყვავებული მომავლისკენ დასახული შესაძლებლობა ხელიდან გავუშვათ.
ერთიანი საზღვრებით, ერთიანი საქართველო, ერთი ევროპული ოჯახისკენ. გზა გრძელია, თუმცა ქვეყანა, რომელსაც ახლა რეგიონში ბევრი გამოწვევა აქვს, კვლავ რჩება ევროპის და აზიის გზაგასაღარზე, შუა დერეფნისა და ახალი აბრეშუმის გზის მარშრუტებზე. ერთ მხარეს ჩინეთთან და არაბთა გაერთიანებულ საემიროებთან, მეორე მხარეს კი ევროკავშირთან თავისუფალი ვაჭრობით, მჭიდროდ პარტნიორული და ძალიან მეგობრული ურთიერთობებით ახლო მეზობლებთან. პატარა ქვეყანა, რომლის ტერიტორიების 20%-ით დროებით წაღებული აქვს ოკუპანტ მეზობელს, რეგიონში სამშვიდობო როლს ირგებს. საერთაშორისო მისიებში კი მსოფლიო მშვიდობის დაცვას ცდილობს და ახლა უკვე კანდიდატის სტატუსის მოლოდინში ისტორიული ოჯახისკენ ისწრაფვის. ბევრმა შეიძლება ან არ ვერ გაიხსენოს, რომ ამ სწრაფვას 1000-წლეულების ისტორია აქვს, რომ ერეკლე მეორემდე ელჩებს ევროპაში სხვა ქართველი მეფეები გზავნიდნენ, რომ ევროპაში ხედავდა საქართველოს ხსნას სულხან საბა ორბელიანი, ან მაგალითად იქამდე, 10 საუკუნეში იოანე მთაწმინდელი მიისწრაფოდა ევროპის გენრადგან ესპანეთში, არ მცირედნი ნათესავნი ეგულებოდნენ. უფრო შორეულ წარსულში დარჩა ევროპაში კოლხეთიდან წასული ოქრო და მოგონება ქართველურ ტომებზე, პელასკებზე, რომლებმაც კრეტა მინოსის კულტურა შექმნეს. მეცნიერება ასკვნის, რომ თანამედროვე ევროპის მნიშვნელოვანი ნაწილი ჩვენში, მღვიმეში აღმოჩენილ 25,000 წლის წინანდელ დნმ-ს ატარებს. ისტორია კი ინახავს პატარა მამაცი ქვეყნის ამბავს, რომელიც ევროპის კარიბჭესთან მეციხოვნედ იდგა ბარბაროსთა შემოტევების მომგერიებლად. ამიტომ ქვეყანა, რომელმაც ბოლო 30 წელიწადით ბევრი იომა თავისუფალი, ევროპული მომავლისთვის ახლა კანდიდატის სტატუსს ელის ამ გზაზე და იმედი აქვს, რომ კიდევ ერთი ნაბიჯით წავა წინ საბოლოო მიზნისკენ, რათა ერთ დღესაც ევროკავშირის წევრ სახელმწიფოებს შორის პირველი ევროპელების სამშობლოს ხუთჯურიანმა სიმბოლომ ამაყად იფრიალოს.